there are actual serious policy ramifications here, not just rhetoric. Აქ იქნება რეალური სერიოზული პოლიტიკური შედეგები და არა მხოლოდ რიტორიკა. საუბარია იმ დახმარების ოდენობაზე, რომელსაც ჩვენ ვუწევთ საქართველოს, დაახლოებით 380 მილიონზე, რომელიც გათვალისწინებული იყო ბიუჯეტში ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში და ახლა განხილვის პროცესშია. Strategiuli partnerobis 33 წლის განმავლობაში პირველად ამერიკული დახმარება შესაძლოა კითხვის ნიშნის ქვეშ დადგეს. განცხადება ამის შესახებ სახელმწიფო დეპარტამენტის პრესპიკერმა ყოველდღიურ ბრიფინგზე გააკეთა. ჟურნალისტი მეთიუ მილერისგან ცდილობდა პასუხი მიეღო, რა ეტაპზეა ახლა საქართველოს შეერთებული შტატების პარტნიორობა და რა ნაბიჯების გადადგმას გეგმავს ვაშინგტონი ოცნების დაუსრულებელი ანტიდასავლური პროპაგანდისა და რუსული პოლიტიკის საპასუხოდ. Less than 2 weeks ago. ჩვენ ორკვირაზე ნაკლები ხნის წინ გამოაცხადეთ ჩვენი ურთიერთობების გადახედვა იმ კანონის გათვალისწინებით, რომელიც საქართველოს მიიღო. საუბარია პოტენციურ სანქციებზე, სავიზო შეზღუდვებზე და ახლა ვსწავლობთ, როგორ და როდის განვახორციელოთ. ასე რომ ჩვენგან უფრო მეტს ნახავთ, უფრო მეტს მოისმენთ ამ საკითხთან დაკავშირებით, თუმცა დღეს თქვენთვის მეტი ინფორმაცია არ მაქვს. ქართული ოცნების რუსულმა პოლიტიკამ შესაძლოა ქვეყანა ამერიკული დახმარების გარეშე დატოვოს. სტრატეგიული პარტნიორობის გადახედვის შესახებ გადაწყვეტილება სახელმწიფო დეპარტამენტმა ჯერ კიდევ ორი კვირის წინ გამოაცხადა, თუმცა ფინანსური დახმარების გაჩერების შესახებ მსჯელობა კიდევ უფრო ახალი ეტაპია. ქვეყანა, რომელიც დამოუკიდებლობის მოპოვების დღიდან რუსული აგრესიის წინააღმდეგ საქართველოს გვერდით დგას და 6 მილიარდ დოლარზე მეტი ინვესტიცია აქვს საქართველოსში ჩადებული, ოლიგარქის პარტიამ ქვეყნის მტრად გამოაცხადა და ურთიერთობები ჩიხში შეიყვანა. თავდასხმისთვის პაუზა ოცნებას არც დღეს აუღია და მთავარ მოკავშირეზე პირველი შეტევა კახი კალაძე მიიტანა. რა თქმა უნდა, ურთიერთობები უნდა გადაიხედოს და ჩვენ ვფიქრობთ, რომ სტრატეგიულ პარტნიორობა ამ ფორმით უბრალოდ შეუძლებელია. ეს უნდა იყოს ორმხრივი. საქართველო არ არის ვინმეს ვასალი, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, და საქართველო არ არის ის ქვეყანა, რომელსაც ვიღაცა თავის ინტერესებისთვის გამოიყენებს. შვიდობას დაანგრევს ქვეყანაში და იქნება ის ვითარება, რაც სამწუხაროდ უკრაინაშია. როგორ ხედავს დედაქალაქის მერი მთავარ პარტნიორთან ურთიერთობების პერსპექტივას, ეს ყველაზე კარგად მაშინ გამოჩნდა, როცა სახელმწიფო დეპარტამენტმა ქვეყნის დემოკრატიის ძირის გამოთხრის გამო ოცნების ხელისუფლებას სავიზო შეზღუდვები, ანუ სანქციები დაუწესა. როდესაც ამაზე ახორციელებს ზემოქმედებას, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მაშინ ჩვენ არ ყოფილვართ არც მეგობრები, არც პარტნიორები, ყოფილვართ მტრები, ასე გამოდის. კალაძის შემდეგ 30 წლიან პარტნიორსა და მეგობარს ლანძღვა არც პრემიერმა დააკლო. რუსული კანონის მხარდამჭერი ირაკლი კობახიძე დღეს შტატებს მუქარაში ადანაშაულებდა, თუმცა არაფერი უთქვამს საკუთარი ბეწლიური ანგარიშის შესახებ, სადაც ფაქტობრივად პროგნოზირებს, რომ 55 მილიონი დოლარის ამერიკული დახმარება შესაძლოა შეჩერდეს. როდესაც საუბარია, ასე შანტაჟის ენაზე, ეს არ არის, რა თქმა უნდა, კარგი, ეს ხელს არ უწყობს ურთიერთობების გაჯანსაღებას. აქედან გამომდინარე, მე მაქვს იმედი, რომ ყველა სათანადოდ გაიასრებს ურთიერთობების გადატვირთვის და გაჯანსაღების მნიშვნელობას. თავდაცვის სფეროში თანამშრომლობის გაგრძელება არის თანაბრად მნიშვნელოვანი, როგორც ქართული მხარისთვის, ასევე ამერიკული მხარისთვის. აქედან გამომდინარე, მე არ ვიცი, თუ ამ კუთხით აპირებენ რაიმე შემცირებას, ეს თანაბრად იქნება დამაზიანებელი, როგორც ჩვენი ქვეყნის ინტერესებისთვის, ასევე ამერიკული მხარის ინტერესებისთვის. საგარეო პრიორიტეტების დეკლარირებულ ცვლილებაზე კობახიძე მინიშნება ჯერ კიდევ პრემიერად დანიშნვისთანავე გააკეთა. როდესაც ჯერ ჩინეთის ელჩს შეხვდა, მერე კი ამერიკელ დიპლომატს. ამის შემდეგ ოცნება აქტიურად აშენებს სტრატეგიულ ურთიერთობებს ჩინეთის კომუნისტურ პარტიასთან და შეერთებულ შტატებზე თავდასხმა ფაქტობრივად ყოველდღიურ რეჟიმში უწყვეტად მიმდინარეობს. ჩვენი ხელისუფლების მთავარი პრობლემა ის არის, რომ მათ საქართველოს მტრის და საქართველოს მოყვარის გარჩევა არ იციან. ამერიკის შეერთებული შტატების დახმარების გარეშე და ზოგადად ჩვენი იმ პარტნიორების გარეშე, რომელსაც ქართული ოცნება გლობალური ომის პარტიას ეძახის, საქართველო რჩება მარტო იმ საფრთხის წინაშე, რასაც ქვია სახელმწიფოებრიობის დაკარგვა, იმიტომ რომ რუსეთის ფედერაციასთან ერთიერთზე დარჩენილ საქართველოს სახელმწიფოებრიობა სამწუხაროდ მომავალი არ აქვს. მე დიდი იმედი მაქვს, რომ ეს დაფინანსება არ შეჩერდება და თუ რამე გადაწყვეტილებას მიიღებენ, იქნება დაპაუზებაზე. სანამ გაირკვევა არჩევნები დემოკრატიულად ჩატარდება თუ არა. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ მხოლოდ დაპაუზებაზე იქნება საუბარი და ეს არ არის სიტყვებით თამაში. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ თუ კი შეჩერდა ამის აღდგენას შემდეგ და თავიდან დაწყებას, ძალიან დიდი დრო და ბევრი ენერგია ჭირდება. დაპაუზების შემთხვევაში შეიძლება იმავე დღეს დაბრუნდეს პირველ მდგომარეობაში, როდესაც აქ დემოკრატიული მართლობა აღდგება.
Ოცნების რუსული პოლიტიკით უკვე მერამდენე დახმთოვანებას ვერ მალავენ კრემლში. ოლიგარქის პარტიის ქებაში კრემლის ლიდერებს ტოლს არუდებს პუტინის ტვინად წოდებული ალექსანდრ დუგინი, რომელიც დასავლეთზე შეთქმულების თეორიებს ერთ-ერთში ოცნების პროპაგანდისტულ სტილში ავრცელებს და ოლიგარქის პარტიას რუსეთთან თანამშრომლობას ღიად სთავაზობს.